21 თებერვალს გიდების საერთაშორისო დღეა. Ამ პროფესიამ განსაკუთრებული დატვირთვა ქვეყანაში ტურიზმის განვითარებასთან ერთად შეიძინა და მათ უკვე დამსახურებულად საქართველოს მთავარ მასპინძლებს უწოდებენ. Სწორედ ისინი აცნობენ ვიზიტორებს ჩვენი ქვეყნის ტრადიციებს, კულტურასა და ღირსშესანიშნაობებს. Საქართველო გიდების საერთაშორისო დღის აღნიშვნის ტრადიციას 2010 წლიდან შეუერთდა. U didesi mnishnoloba aqs gids vin khvdeba rogor mogitkhrobs rogor gagatsnobs am istorias da ra shtabishtilebit brundebi ukan u didesi mnishnoloba aqs gids qvelapers absoluturat metqvelebis kulturas rogor gadmokts'ems da ai amaze metqveleps is shtabishtilebebi shemdeg rastovebs turisti ჩვენი პირადად მე ხა ჩვენს მაგალითზე ვლაპარაკობ ჩვენი შტაბეშტილებების წიგნში მე არ ვიქებ თავს ჩვენ მაგალითად ჩვენი გუნდი ყველა ვართ აბსოლუტურად პროფესიონალი მე ესე ვთვლი ამაზე მეტყველებს ის წიგნი და ის ჩანაწერები რასაც გვიტოვებს ტურისტი მე რა თქმა უნდა ულოცავ აი ამ პროფესიულ დღეს ყველა გიდს ეს მსოფლიო მასშტაბით ყოფილა და მე ვთვლი რომ გიდის პროფესია არის აბსოლუტურად დინამიური ურთიერთობა გაქვს ცოცხალ ადამიანთან და აი ამით ივსები შენ თვითონაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას ყველაფერს